შამბანსკუ გახსოვდეს ვისი შვილი ხარ და სახში დროზე იყავ კარგი საქმე გაგიკეთებ ეს შევყარე არავინ არ მიძახის ბაბუას ან ბებიას მე ხანდახან ბებიასაც მიძახე შემთხვევით ეს ჯაბამ თქვენ გაგაბრაზეთ ცოლი მოიყვანა ძალიან ბევრმა ციცოდა რომ თქვენი შვილიშვილი არის ისეთი ზაბაზია რომ თოთხმეტი წლის ვიყავი ძალით წამეყვანა ქალებში მიმალავდა რომ ყავს ორი და მე არ მგავს ბევრი რაღაცაა რაც მე და мама ჩემს გვერდინებს კაბის ყიდვა თუ გინდა ხა ივას არ კითხა აქ არის პოლიგონი საფამაშოებს ყველა ცე ჩხუბები კი შენ მართალი ხარ კარგი არა უშავს იგი ამაყობდა თავის შვილიშვილით ბალიკოთი გიჟი მეგონა თავი ნეტავი ზგავდი ბიჩს ჯობია ეს სერიოზული ეს არის мама ძი რა ცუდი რა დაიჭირე არა ცუდი ანუ თვათ კარგიც არ არის კაი სათამაშოები აიღე მე წავალ და მოვალ